მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევამსაფრეს ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, ჩვენ შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. მაშას ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის რკინიგზა ზოგადად და ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა განსაკუთრებულად. და ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის პროფესიონალთა რკინიგზელთა კლუბის დამფუძნებელი ბატონი დავით გოჩევა. გამარჯობა დათო. მოგესალმებით. დათო, ბაქო-თბილისის-ყარსის რკინიგზაზე ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი საუბრობს, ძალიან ბევრი აჟიოტაჟიც მოყვა შეხვედრას, რომელიც იყო ანკარაში, რუსეთს და აზერბაიჯანს და თურქეთს შორის. საერთოდ რაზე საუბარი, რასთან გვაქვს საქმე? დიდი მადლობა მოწვევისთვის. კარგია რომ ასეთ საკითხებზე ყურადღებას ამახვილებთ. რკინიგზელები არ ვართ განებივრებული. მართალია გააქტიურდა ბოლო ხანებში და ეს უკავშირდება სწორედ ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზას, გააქტიურდა ყურადღება ჟურნალისტების მხრიდან და კარგია ეს. ჯერ უნდა გავიხსენოთ თავიდან ამ რკინიგზის აშენების მიზანი, თავდაპირველი, უპირველესი მიზანი რა იყო? ეს იყო აზერბაიჯანის სარკინიგზო სისტემის დაკავშირება თურქეთის სარკინიგზო სისტემასთან. მას შემდეგ რაც დაიხურა სომხეთიდან პირდაპირ კავშირი თურქეთის სარკინიგზო სისტემასთან, იქ იყო მონაკვეთი, რომელიც პირდაპირ საბჭოთა კავშირის სარკინიგზო სისტემას აკავშირებდა თურქეთის სარკინიგზო სისტემასთან. თურქეთმა დაკეტა ეს სარკინიგზო მიმოსვლა და ეს მდგომარეობა ასე ვთქვათ, ამ მდგომარეობამ გამოსავალი იპოვა იქ, რომ აზერბაიჯანმა განიზრახა პირდაპირ კავშირის დამყარება თურქეთის სარკინიგზო სისტემასთან. ის მე ახალი აბრეშუმის გზა მერე ჩდება, ეს მერე იბადება შუა დერეფანი და ეს ახლა რომ გიждდებიან და რომ ესე იგი აბრეშუმის გზამ უნდა გაიაროს საქართველოზე, შემდეგ შუა დერეფანი, შემდეგ ბაქო-ყარსის რკინიგზა, ეს შემდეგ მოხდა, შემდეგ შეიცვალა რაღაცეები, თორე თავდაპირველი მიზანი იყო აზერბაიჯანს ბაქოს სურდა პირდაპირ სარკინიგზო მიმოსვლის დამყარება თურქეთთან. აქ ამ შემთხვევაში სამი სახელმწიფო, აზერბაიჯანი, საქართველო და თურქეთი დებენ ერთმანეთის შორის ხელშეკრულებას და იწყება ამ პროექტის განხორციელება. აღნიშნულ პროექტის სახელწოდება არის, ესე იგი, ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა. ამ რკინიგზაში საქართველო მონაწილეობს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მარაბდა კარწახის რკინიგზის სახით. ანუ საქართველო ამ პროექტში წარმოდგენილი არის შპს ჭყალებში მარაბდა კარწახის რკინიგზის სახით. ანუ საქართველოს რკინიგზას როგორც ეს ხომ არის ცალკე საწარმო, ცალკე კომპანია. შპს მარაბდა კარწახის რკინიგზა არის ცალკე კომპანია, რომლის 100%-იანი დამფუძნებელი არის საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო. და საქართველოს რკინიგზა არაფერი კავშირი არ აქვს ახლა ამ წუთას, როცა კონტრაქტი იდება და როცა ხდება რაღაცეების გაფორმება, ხელშეკრულებების შეთანხმებების დადება, ერთ მხარეს არის, აი პირველ სესხი გავიხსენოთ, აი სესხი ყველაზე საინტერესოა, აბა ვინ აძლევს საქართველოს სესხს? 775 მილიონ დოლარზეა საუბარი. აზერბაიჯანის ტრანსპორტის სამინისტრო გასცემს სესხს შპს მარაბდა კარწახის რკინიგზაზე 775 მილიონი აშშ დოლარის ოდენობით. ორ ტრანშად იყოფა. პირველი 200 მილიონი დოლარი 1%-იანი განაკვეთით წლიური, დანარჩენი 575 მილიონი დოლარი 5%-იანი განაკვეთით წლიური. ეს არის ურთიერთობა შპს მარაბდა კარწახის რკინიგზასა და აზერბაიჯანის ტრანსპორტის სამინისტროს შორის. ანუ პრაქტიკულად სახელმწიფო შპს-ია ჩვენი, რომელიც ექვემდებარება ეკონომიკის სამინისტროს და სახელმწიფო უწყება არის აზერბაიჯანი. დიახ. ანუ საქართველოს ვარია ასეა თუ. დიახ, სწორია. ასეა საუბარი. მაგრამ რა ევალება მარაბდა კარწახის რკინიგზას? ახლა რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ რეალურად პროექტის განხორციელების თვალსაზრისით? მარაბდა კარწახის რკინიგზას ევალებოდა სარკინიგზო კავშირის დამყარება, ანუ ინფრასტრუქტურის აშენება
მარაბდასა და კარწახს. ანუ კარწახი არის თურქეთთან სასაზღვრო სადგური. შორის სარკინიგზო ინფრასტრუქტურის აშენება. როგორც კი ეს ინფრასტრუქტურა აშენდება, ანუ როგორც კი პირველი მატარებელი გაივლის, ან როგორც კი გამოცხადდება, რომ ეს პროექტი დასრულდა, ანუ სარკინიგზო წმინდა ფიზიკური კავშირი აზერბაიჯანის რკინიგზასა და თურქეთის რკინიგზას შორის დამყარდა, მაშინათვე ეს კომპანია წყვეტს თავის ფუნქციონირებას, ანუ მარაბდა კარწახის რკინიგზა და იქმნება ერთობლივი საწარმო აზერბაიჯანსა და საქართველოს რკინიგზებს შორის. ეს რკინიგზა შექმნილი არ არის. ანუ ოპერირების უფლება, ანუ მატარებლების გატარების ექსპლუატაციის უფლება ძირითად ანუ ამ რკინიგზას არ აქვს. არა და მატარებლები უკვე გაიარა. მატარებლები მოძრაობს. მატარებლების ფუნქციონირება დაიწყო. საზღვარზე გადასვლები ხდება. სატესტო მატარებლების გარდა გარკვეული რაოდენობის მატარებლებმა უკვე გაიარეს. ვითარდება, იზრდება. განვითარების პროცესი დინამიურია. ტვირთნაკადის მოცულობა იზრდება, მაგრამ ქართულ მხარეს რომელი კომპანია წარმოადგენს არ ჩანს. პრაქტიკულად არ არის, რომ ვერ მიიღებს ეს კომპანია და ეხლა კი მოხდეს ჩვენ კრედიტი გასაგებია, მაგრამ სარგებელი ჩვენ ხომ უნდა ვინაიდან ეს კომპანია, ანუ შპს მარაბდა კარწახის რკინიგზის ძირითადი საქმიანობა არ არის მატარებლების ექსპლუატაცია, ანუ სატვირთო გადაძიძვების ორგანიზება, მას შემოსავლები არ აქვს. მას აქვს მხოლოდ გასავალი, ანუ ეს კომპანია ხარჯიანი კომპანია. თუ ბოლო ანგარიშში ჩავიხედავთ, იქ უწერიათ 2017 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით რაღაც 200 მილიონ, რაღაცა 100 მილიონ ლარზეა საუბარი, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ სადღაც ჩავიწერი თუ ვიპოვე და იქ საუბარია იმაზე, რომ ხო 115 მილიონი რეალის ოდენობით დაახლოებით ის დაამთავრაო 2017 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით წელიწადი იმით ვალი კი არ არის მაგას ხო შემოსავალი არ აქვს ამ კომპანიას ის მხოლოდ ხარჯავს ინფრასტრუქტურას აშენებს სამშენებლო კომპანია ფაქტიურად დიახ ამაზეა საუბარი ერთი მომენტია, კი, მოძრაობა მატარებლების დაიწყო, მაგრამ რამდენად დასრულებული არის ინფრასტრუქტურა, საერთოდ რა ინფრასტრუქტურაზე? არ არის დასრულებული. იქ ლიანდაგი მართალია, გაყვანილია, ანუ ფიზიკური კონტაქტი სალიანდაგო, სარელსო წრედი, თქვა, არსებობს, მაგრამ იქ ინფრასტრუქტურას ხო სჭირდება სხვა რაღაცა მოწყობილობები, რა შედის ამ ინფრასტრუქტურაში? სიგნალიზაციის მოწყობილობები, სასადგურო მოწყობილობები, 1000 რაღაცა იქ სარკინიგზო მოწყობილობები, რომელიც დასაინსტალირებელია, უნდა ამოქმედდეს, უნდა გაუშვა, როგორც ჩვეულებრივ რაღაცას უშვებ, ისე არის რაღაცა პატარა უჯრედი შეიძლება იყოს, თქვა, სიგნალიზაციის რაღაცა მატარებლების მოძრაობის სიგნალიზაციის, რომელიც იქ ფიზიკურად მატარებელი კი გაატარეს, მაგრამ თლიანად ისო აწყობილი არ არის. და ამის აწყობას ბოლომდე ჯერ 2019 წლის დასასრული 2020 წლის დასაწყისი უწერიათ ბოლო ანგარიშში მარაბდა კარწახის რკინიგზას აქვს თავისი ოფიციალური გვერდი სადაც უდევთ მათ სახელწოდებით მმართველობის ანგარიშგება 2017 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით მომზადებული რომელიც დამტკიცდა 2018 წლის 25 სექტემბერს ეს დოკუმენტი ოფიციალურად დევს იქ და ყველაფერი ეს წერია იქ ანუ არაფერი მე ისეთი არ მithქვამს, რომელიც თქვა ჩემი ფანტაზიის ნაყოფი იყო ან იქნება. მაგრამ ახლა გავაგრძელოთ ჩვენ ერთი მომენტი. ჩვენ ერთი იქ არის ასეთი მომენტი. აღმოსავლეთით არის თურქეთი. თურქეთი აშენებს ქმნის ფლობს უпростоრად ევროპაში ერთ-ერთ მოწყინავი სარკინიგზო სისტემას. რამდენ გასაკუთრებით ყოველთვის მეგონა რომ არ არის არა ეს ბოლო წლების ამბავია რკინიგზა როგორც ასეთი მაშინ მე ორ სიტყვას ვიტყვი რკინიგზის მნიშვნელობაზე რა გაგებით როდის იცვლება ეს დამოკიდებულება რკინიგზის მიმართ და როდის შეცვალა ევროპამ ეს დაახლოებით შეიცვალა 2010 წელს 2011 წელს ევროპის კავშირი ღებულობს ტრანსპორტის შესახებ ეგრეთ წოდებულ white paper თეთრი წიგნი ქვია სატრანსპორტო პოლიტიკის გამსაზღვრული დოკუმენტია რომელსაც ევროპის კომისია ღებულობს და ის ეუბნება 28 ქვეყანას ევროპის კავშირის წევრ ქვეყნებს ეუბნება თქვენ თუ გინდათ ევროპის კავშირის
ერთიანი სატრანსპორტო სივრცის ნაწილი გახდეთ, მაშინ ჩვენ უნდა გავატაროთ ერთი პოლიტიკა და ეს პოლიტიკა შემუშავებულია დევს და ამ პოლიტიკის ცენტრში, ამ პოლიტიკის ცენტრალურ ნაწილს წარმოადგენს სარკინიგზო ტრანსპორტი. რატომ? იმიტომ რომ ევროპამ დაიწყო ბრძოლა კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ. გამომდინარე აქედან ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა ტრანსპორტის სახეობა გამოვიდა სარკინიგზო ტრანსპორტი. სარკინიგზო ტრანსპორტ მათ აქვთ მიზნები დასახული 10 მიზანი, 10 მიზნიდან 6 მიზანი ეხება რკინიგზას. ერთ-ერთი მიზანი იცით როგორ ფორმულირება როგორია? 300 კილომეტრზე ზემოთ საავტომობილო ტრანსპორტით. დღეს ევროპაში ავტომობილო ტრანსპორტით გადასაზიდი ტვირთნაკადების 30% უნდა გადაერთოს სარკინიგზო ტრანსპორტზე 2030 წლისათვის. 50% 2050 წლისათვის. საკმაოდ ამბიციური გეგმა არის იმას. სერიოზული. უსერიოზულესი და ამის ყველა მთელი დატვირთვა მოდის სარკინიგზო ტრანსპორტზე და მე ჩვენ როცა ვსაუბრობთ რკინიგზის მნიშვნელობაზე, უნდა გავიხსენოთ, ეს ყველაფერი ხდება 2010 წლის შემდეგ. ну რაღაც ძალიან მოკლე მონაკვეთი. ხო და ის პროექტი, ანუ აი ეს ყარსის რკინიგზის პროექტი 2010-მდეა ხო დაწყებული, ანუ 2007-ში და ხო, ანუ წარმოიდგენ, მაშინ რკინიგზის მნიშვნელობაზე კი არავინ საუბრობდა. მაშინ არ საუბარი საერთოდ არ იყო აბრეშუმის გზაზე. აბრეშუმის გზაზე საუბარი დაიწყო 2013-ში, როცა ზინფინგი, ანუ ჩინეთის პრეზიდენტის ინიციატივა ეს, ერთი გზა, ერთი სარტყელი. ხო, ანუ ეს როდის იწყება, ხო? და საერთოდ ახალი აბრეშუმის გზა კლინტონმა აღსენა ინდოეთში ხო ეს ხო ჩვენი დაინტერესების სფერო და ამიტომ ჩვენ დეტალებს ვეძებთ ხო პირველად ახალი აბრეშუმის გზა ახსენა ინდოეთში ბიბლიოთეკას ხსნიდა აზიის ერთ-ერთ უდიდეს ბიბლიოთეკას და ჰილარი კლინტონი იყო ამ ცერემონიალს ესწრებოდა და უბრალოდ როცა სიტყვით გამოდიოდა მან პირველად ახსენა ახალი აბრეშუმის გზა თქვენ ის ქვეყანა არ ახართო ახალ აბრეშუმის გზას რომ უწევდა ექსპლუატაციას რომ იყენებდა ამ გზას მოდით ახლაც გამოვიყენოთ ეს და დავეხმაროთ ავღანეთს ავღანეთი გონდა პრობლემა მაგათ ავღანეთის პრობლემა იყო მოდით ახალი აბრეშუმის გზა გავიყვანოთ უფრო სწორედ ძველი მივიწყებული აბრეშუმის გზა გავიხსენოთ და ჩინელებმა წონასწორობა დაკარგეს რას ქვია ახალი აბრეშუმის გზა და კლინტონი ამას ინდოეთში აცხადებსო და დედას ფიცავარ მე მაგ წაკითხული სტატია სადაც ერთ წელიწადში 2 მილიონზე მეტი მეცნიერული ნაშრომი მიუძღვნეს ჩინელებმა რომ ახალი აბრეშუმის გზა ეს ჩვენია და ჩვენი იდეა არისო და არა ამერიკულია და ამიტომ მაგაჩნდა ის one belt one road რომ სახელი შეუცვალეს რომ ის ასოცირება რომ არ ყოფილიყო კლინტონის იდეასთან და ეს ყველაფერი შემდეგ გამოიკვეთა ნელა მაგრამ ფაქტია რომ ჩინეთის მთავრობამ პეკინმა როცა ეს პროექტი ევროპასა და ჩინეთს შორის სარკინიგზო მიმოსვლის განვითარების პროექტი დაისახა მიზნად მის მთავარ უპირველეს მიზანს წარმოადგენდა მისი დასავლეთის რეგიონების განვითარება ეკონომიკურად მისი ამოწევა ახლა რა არის? იქ მთავარი მომენტი არის რომ პროვინციას მიეცა უფლება დაამყაროს სარკინიგზო კავშირი თქვა თბილისთან. თქვა რომელიმე დასავლეთში რომელიმე პროვინციას. ამისთვის თუ ის ამ კავშირებს დაამყარებს, ამ სავაჭრო ურთიერთობებს აწყობს, პეკინი პირდება რომ პროვინციის დედაქალაქს, პროვინციის ხელმძღვანელობას პირდება რომ ის სუბსიდირებას გაუკეთებს სარკინიგზო გადაზიდვებს ჩინეთის ტერიტორიაზე. ანუ სანამ ამ პროვინციის დედაქალაქიდან მატარებელი ჩინეთის ტერიტორიას დატოვებს, მანამდე გადაზიდვებს აანაზღაურებს პეკინი. ანუ ცენტრი, ჩინეთის ცენტრი. სწორედ ამ სუბსიდიებისა გამო იმეებს ადმინისტრაციებს შორის ბრძოლა ნამდვილი გაჩაღებული პეკინში. ეს ანუ წარმოიდგინეთ ადმინისტრაცია, ნუ სიტყვაზე ვთქვათ, რომელიმე პერიფერიის რაღაც ადმინისტრაციული ცენტრი, მას ხო ყავს ხელმძღვანელი ის შრომობს, იღწვის იმისათვის, რომ პეკინმა მას დაუთმოს სუბსიდია. იმიტომ რომ ეს სუბსიდია განმსაზღვრელი არ არის.
ისიც შეზღუდულია, ახლა ყველაფერი ხო შეზღუდულია, ხო? არა ყველაფერი არის ზღვრული რაღაცა, ხო და იქაც არ არის ის შეუზღუდავად იყოს და გასცენ. არა, იქ უნდა დაამტკიცო, ყველაფერი უნდა დასტურო, რომ ეს შეუწყობს ამას შენ რომ სავაჭრო ურთიერთობები გაქვს დამყარებული, თქვა თბილისთან ან ბაქოსთან და შენ მატარებელი გინდა გაუშვა, თქვა კვირაში ორჯერ სიტყვაზე. ამას ამტკიცებ, შედიხარ პეკინში, აგზავნი ამას, იქ სპეციალური მონსტრია შექმნილი კომისია, რომელიც სამინისტროებზე უფრო ძლიერი გავლენით და იმით უფლებებით სარგებლობს, ისინი იხილავენ ამ წინადადებაზე და გადაწყვეტენ, გამოყონ თუ არა სუბსიდია კონკრეტული ადმინისტრაციისათვის. სხვათა შორის ახლა იგივე ჩინელების ასე ვთქვათ გამოცდილება გამოიყენეს ყაზახებმა, რომელმაც ახლა ხორბალთან დაკავშირებით. კი ბატონო, ანუ ყაზახეთმა გადაწყვიტა ყაზახეთის ტერიტორიაზე სანამ მატარებელი მოძრაობს, ამას აანაზღაურებს თვითონ. ხო და საკმაოდ საინტერესო შეგვიძლია გამოვიყენოთ და უნდა გამოვიყენოთ, ხო ჩვენ ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რომ პრინციპში ეს განვითარებამდე იდეის გაჩაღება. მე ვიცი თქვენ რა გინდა. თქვენ გინდათ თქვათ რომ გასაგებია საგარეო სიტუაცია თუ ხელშემწყობია, რა ხელშემშლელი სიტუაციები არსებობს ჩვენთან შეგროვება. კორუფცია. და რა კომენტატორობა. ახლა რა ხდება რა მომენტი საქართველოს რკინიგზა არის წმინდა წყლის სახელმწიფო კომპანია მონოპოლისტური კომპანია რომელიც ელოდება ფუნდამენტურ ცვლილებებს მაგრამ ეს ფუნდამენტური ცვლილებები ეს რეფორმები ერთი საარჩევნო ციკლის შუალედში ვერ ჯდება ვერანაირად ანუ ეს არის დაახლოებით იდეალურ შემთხვევაში არის ყველაზე მოკლევა და 7 წელი შეიძლება გაგრძელდეს 12-15 წლამდე რეფორმირება. ანუ არც ერთ საარჩევნო ციკლში არ ჯდება და არავის არ სურს ამის გაკეთება და დაწყება. ახლა საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელია ჩემი უშუალო უფროსი, რომელთანაც მისაუბრია ამ თემაზე. და როცა შევეკითხე მე კითხვა დაუსვე ეს არ არის ისეთი მომენტი რა რაღაც სხვა სხვები ციყვნენ იქ და ეს არ იყო ერთ-ერთთან შეხვედრა და რაღაცა როცა კითხვა დაუსვე ევროკავშირის დირექტივების შესრულებასთან დაკავშირებით სარკინიგზო სექტორში რომელიც ითვალისწინებს სარკინიგზო კომპანიის შეცვლას, სარკინიგზო კომპანიის დაყოფას სხვადასხვა კომპანიებად და ანუ რკინიგზის ისეთნაირად მოწყობა, როგორც მოწყობილი აქვს, თქვა სიტყვაზე საფრანგეთს, ესპანეთს, პოლონეთს, ინგლისს. ანუ როგორ არსებობს ევროპული სარკინიგზო კომპანიის შექმნასთან დაკავშირებით კითხვა, როცა დაოსვი, სანამ მე ვარ გამორიცხულიო. და რატო? იმიტომ რომ ხო ვთქვი, ანუ ის ხომ არ ეტევა ერთ საარჩევნო ციკლში. შენ როცა არეტევი ერთ საარჩევნო ციკლში შენ შუალედში ხარ მოვიდა არჩევნები და შენ რეფორმების განხორციელების პერიოდში ხარ რკინიგზაზე ჯერ შედეგები არ გაქვს მიღებული ვერც მიიღე პირიქით არეული გაქვს ყველაფერი მაშასადა მე ხმებს კარგავ და ვეღარ რისკავ ეს ერთ მეორეც სახელმწიფოს რკინიგზას უნდა ხელმძღვანელობდეს სხვა ტიპის ადამიანი ანუ რკინიგზაზე გენერალურ დირექტორად რო ნიშნავ ადამიანს მას სხვა მიზანი არ უნდა კონდეს არც პრემიერობის არც ფინანსთა მინისტრობის ანუ ის უნდა მოკვდეს უკაცრავ მოკვდეს რა შრომაში გულის ანუ მოკვდეს რკინიგზისთვის ის უნდა ცოცხლობდეს რკინიგზისთვის ის უნდა არსებობდეს რკინიგზისთვის რკინიგზის სადგურებში არ არიან ნამყოფი გენერალურ დირექტორობას ისე დაასრულებენ სადგურებში არ არიან ნამყოფი რკინიგზელებს არ იცნობენ ჩვენ ვიცნობთ ისტორიულად ჩვენ 16 წლიდან რკინიგზაზე ვსწავლობდით და რკინიგზელები ვართ ჩვენ და უბრალოდ ისეთი ხალხი ვართ რომ ბევრი ცივილკივილი არ გვახასიათებს ჩვენ ერთმანეთში იქ დერეფანში შეიძლება და კამათია სულ სადგურებში ბაკნებზე ოთახებში კი ბატონო მაგრამ ჩვენ არ გამოგვაქვს იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად კორპორატიული ეთიკა რაღაცნაირად წლების განმავლობაში საუკუნეების განმავლობაში ჩამოყალიბდა რა ეს კორპორაციული კულტურა რაღაცნაირად ისეთი რომ დახურულები ვართ რა ერთი გამოვჩიტი მე ვითომ ვიაქტიურებ მეთქი 2012 წლის შემდეგ ვიფიქრე დემოკრატიისა და იმას შემოაჭყი და მეთქი ჩვენთან და შეიძლება რაღაცებზე საუბარია და ერთხელ რომ დავისხე არ გავჩერდი და გამომიშვეს იქიდან ანუ ფაქტი ერთია რომ ჩვენ თუ გვინდა სარკინიგზო კომპანიის განვითარება ინიციატივიანობას შემოქმედებით მიდგომას ხარდაჭერა სჭირდება რკინიგზაზე პირიქით ხდება. იქ ერთადერთი ამოცანა როგორ მოვიპაროთ მილიონი. სხვა არავინ
არაფერზე არ ფიქრობს. ჯერმე ადამიანი, აი 5 პატიოსანი ადამიანი მჭირდება საქართველოს რკინიგზაში. 5 პატიოსანი ადამიანი, რომელიც იმაზე კი არ იფიქრებს, რომ როგორ მოიპაროთ რკინიგზის ბიუჯეტიდან ან ქვეყნის ბიუჯეტიდან, არამედ იმაზე რა შეძინოს რკინიგზას. ჯერ ასეთი არ მოსულა. ჯერ ასეც არ ვიცნობთ. არ ყოფილა ასეთი რაღაც. რკინიგზელებმა ხელი ჩაიქნიეს. იფიქრეს ამ რკინიგზის საშუალება არ ყოფილა, ზუსტად ეს განწყობაა ახლაც. არავის იმის იმედი არ აქვს, რომ რაღაცა პროგრესი მოხდება. ჩვენ იმედი გვაქვს ისი, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ საბოლოოდ შეიქმნება სატრანსპორტო პოლიტიკის გამსაზღვრული დოკუმენტი. ეს ერთადერთი ქვეყანა ვართ აბრეშუმის გზის თავიდან ბოლომდე შუაში ვართ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც სატრანსპორტო პოლიტიკა არ აქვს და მიზანი კი მოგეცაცხლხენა. ისეთი აქვს, რომ ადამიანს არა, სულ მეორებად სატრანსპორტო უნდა დავხვდეთო, კაცო. რა ხაბი გეგმა არა გაგაც, არ იცი ხვალ რასაკეთებ. ზეგ რასაკეთებ არ იცი. ადამიანებს გეგმა აქვს 2030 წლამდე. ქვეყნებს უბრალოდ 2050 წლამდე. ზოგიერთ კიდევ იქით აქვს. უფრო ახლა ჩინელებს ჩინელები რას ითხოვენ? შენ თუ გინდა ახალი აბრეშუმის გზის ნაწილი გახდე, შენი განვითარების სტრატეგია შეუსაბამე, შეუთანხმე One Belt, One Roads. და რა შეუთანხმო ჩვენ საერთოდ არ გვაქვს. პრობლემა ეს არის, განათლების პრობლემა, მეტი არაფერ კომპეტენციის პრობლემაა. თქვენ ვერ მეტყვით ადამიანს, ვერ დამისწავებთ ვინ თავიდან ბოლომდე ამას ყველაფერს ახსნის. რთულია ეს, იმდენი მასალაა, რამდენი წელიწადია ჩვენ სწავლობთ, არ ვიქებთ თავს და არაფერი, მაგრამ ძალიან ცოტა გავიგეთ, ბევრი ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ მასალა უზარმაზარია. ძალიან დიდია ამის შესწავლა, დეპარტამენტები უნდა არსებობდეს, განყოფილებები უნდა არსებობდეს, ხალხი უნდა იჯდეს და უნდა სწავლობდნენ ამ თემებს. პლუს პრაქტიკა, რა თქმა უნდა, ახლა მე პოლიტოლოგიური განათლებაც მაქვს და ეკონომიკურიც, მაგრამ რკინიგზაში არაფერი არ მესმის და ვაღიარებ ამას საერთოდ. ხო, არ არის ეს სირცხული. საერთოდ უნდა მესმოდეს. არის რა სირცხულია, ჩვენ რკინიგზელებს გვიჭირს ყველა გაგება ამისი და თქვენ წარმოიდგინეთ საქართველოს რკინიგზას ხელმძღვანელობს ადამიანი, რომელსაც ყურმილი რო აიღოს და საქართველოს ნებისმიერი რკინიგზის სადგურის მორიგეს რომ დაურეკოს, ვერ ელაპარაკება. იმიტომ რომ მასთან სასაუბრო ენა არ იცის. და თქვენ ფიქრობთ ეს პრობლემა არ არის? როგორ არ არის პრობლემა არის, იმიტომ რომ 23 წლის ვიყავი სადგურის მორიგე რო ვიყავი, ინგირის რკინიგზის სადგურის მორიგე ვიყავი, პირველი საათი თუ 2 საათი ღამის ცულაში რო გაისმა ტელეფონის ზარი და რემი ვაშაკიკიძე რო გირეკავს პირდაპირ სადგურის მორიგეს წამოვხდი და რაღაცა დავალება მომცა. ის დავალება ჩემთვის საკმარისი იყო 2-3 თვის განმავლობაში სრულ ენთუზიაზმზე დაყრდნობით 24 საათიან რეჟიმში მემუშავა. ანუ როგორი გავლენა აქვს ხო შენ გენერალური დირექტორი გირეკავს სადგურის მორიგეს და რაღაცა ვინ დარეკავს ფიზიკურად ნამყოფი არ არიან სამორიგეებში ნამყოფი არ არიან ისე დაასრულა არ ვიცი მე ახლა ცუდი როგორ უნდა თქვა პრემიერზე ახალგაზრდა კაცს წარმატება და წარმატება ისე დაასრულა საქართველოს რკინიგზაზე მოღვაწეობა ორჯერ არ არის ნამყოფი ცენტრალურ სადგურში საერთოდ არ არის ნამყოფი აი ცენტრალური სადგური სამგზავრო სადგური სამორიგეოში ნამყოფი არ არის იმიტომ რომ 7 წელი იქ მუშაობდი და ვიცი ხანდახან ვეკიდო დავრეკავდი და ვეკიდო ხო არ გამოჩედი და ხო არ ყოფილა არა თუ რა გინდა კაცო რა უნდა ჩვენთან მაგაზე ნამყოფი არ არის რო დაუბრუნეთ ბაქო-თბილისი-ყარსის ამ რკინიგზას ახალქალაქი არის ასე თუ ისე ის ცენტრი სადაც ნუ შექმნილია თუ ნაწილობრივ შექმნილია ინფრასტრუქტურა იმისთვის რომ რაღაცნაირად უზრუნველყოს გადაზიდვები ლეანდაგის სიფართეზე მიდის საუბარი და ასე შემდეგ. ესეც რაღაც საეჭვო თემა გახდა რატომღაც ახლა. ვიცი მივხვდი რაზეც საუბრობთ ცოტა ხნის წინ ანკარაში იყო შეხვედრა აზერბაიჯანული თურქული და რუსული ან რუსეთის აზერბაიჯანის რკინიგზის წარმომადგენელი თურქეთის რკინიგზის წარმომადგენელი და რუსეთის რკინიგზის წარმომადგენელი ხელმძღვანელები შეხვდნენ ერთმანეთს და ერთმანეთს შორის დადეს ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზით სატვირთო გადაზიდვების განვითარების შესახებ ურთიერთგაგების მემორანდუმი. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ანუ ინტერვიუ რომ მისცე თვითონ ახლა მემორანდუმის შინაარსი არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არ გამოქვეყნა
ორიგინალში იყოს, არა აქვს მნიშვნელობა, ინგლისურად იყოს, თქვა სიტყვაზე, პრობლემა არ არის, წავიკითხოთ, რაღაცას მივხვდებოდით, მაგრამ ეს არ გამოქვეყნებულა, მაგრამ ხო გამოქვეყნდა ჟურნალისტური სტატიები და რაღაცები. Ამ სტატიებში ბჭყალებში აქვს ჩასმული, რომ თქვა თურქეთის რკინიგზის ხელმძღვანელმა ეს განაცხადა, რუსეთის რკინიგზის ხელმძღვანელმა ეს განაცხადა და მოდი რა განაცხადა სამათმა. თურქეთის რკინიგზის ხელმძღვანელმა განაცხადა ასეთი რაღაცა. გადაძიების განვითარების მიმართულებით კარგი იქნებოდა თუ ახალქალაქიდან ყარსამდე ჩავიყვანდით 1520 მმ სიგანის რკინიგზას, ანუ საბჭოთა რკინიგზას, ანუ იმ რკინიგზას, რაც ჩვენ გვაქვს. ეს ერთი. და მეორე, რუსეთის რკინიგზის ხელმძღვანელმა კი განაცხადა, გავიხსენებ, კარგი, მაგას სუსტად დამავიწყდა ახლა, მაგრამ მოდი გავაგრძელოთ ის, ხო? ახალქალაქამდე მოდის საბჭოთა საქართველოს რკინიგზის სიგანის რკინიგზი 1520 მმ. აქ ახალქალაქში ამოდის ყარსიდან, ამოდის ევროპული სიგანის რკინიგზა. ახალქალაქში ხდება ამ ორი სისტემის ერთმანეთთან დაკავშირება. დაკავშირების ორი ვარიანტი არსებობს. ან ლიანდაგის ვაგონების ურიკები უნდა გამოიცვალოს. ეს გადაედოს ხო? ერთმანეთის ანუ აიღებ და ევროპული სიგანის ურიკაზე დადებ ვაგონს და გააგრძელებს ევროპაში მოძრაობას. ან არსებობს მეორე ვარიანტი სამგზავრო მატარებლების შემთხვევაში, მაგალითად ეხლა რომ შტადლერმა შეუკვეთა და რომელიც უკვე შემოვიდა და რომელიც ამბობენ რომ აგვისტოს ბოლოსთვის უნდა გაიხსნას ეს რეისი ბაქო-ანკარა რეისი სამგზავრო მატარებლი. ეს არის ტალგო კომპანია ტალგოს მიერ გამოშვებული შექმნილი სტრუქტურა, რომელიც თავისით ვიწროვდება. აი სვლის დროს ნახადუო რომ იტყვიან ვიწროვდება და განიერდება სიგანე. ძალიან საინტერესო რაღაცა ეს არის თვითონაც რომ ნახო, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ახალქალაქის სადგურში. ანუ ახალქალაქის სადგური ხდება ორ სისტემას შორის დაკავშირების ცენტრი. და ეს არის გარკვეული უპირატესობა. ჩვენი უპირატესობა, ქართული მხარის უპირატესობა. ანუ ფინანსური თუ ყველანაირი თვალსაზრისით. ის სამუშაოები რაც ტარდება, ვთქვათ, ფინანსური თვალსაზრისით, მაგალითად, გადახდა ანაზღაურება, ეს სამუშაოები, მე ტვირთის განაწილება, ანუ დისტრიბუცია, ანუ ის ლოგისტიკური ცენტრი, ყველაფერი ეს ახალქალაქში იყრის. იქ სასაწყობო მეურნეობები. აბა რა, სამუშაო ადგილები, სასაწყობო მეურნეობები, უამრავი ტერიტორია არის, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ეს. ეს ყველაფერი ჯერ არ არის. ჯერ სად არის ეს არ არის და ამას უნდა თურქს უნდა ახლა რომ თურქულ მხარეს უნდა რომ ეს მატარებელი საერთოდ არ გააჩეროს ახლა ახალქალაქში. წავიკითხე მე 16 ჰექტარიო ხაბი გვიდა გავაკეთოთო ყარსშიო და ჩაიყვან ციკით მატარებელს და ახალქალაქ მთელი იდეა მთელი ანუ ის რომ შენ ცენტრი ხდები შენ ჰაბი ხდები რაღაცა ეს მთელ იდეას გართმევს და გართმევს და შენ ხმას არ იღებ. შენ ხმას არ იღებ კი არა საერთოდ არ გეძახიან. ხო რა ეს ხო ცოტა გამიკვირდა ტარიფები ხო ჩვენზეც არის დამოკიდებული თუ არა? როგორ არის ჩვენზე დამოკიდებული? კაცო ჩვენს ტერიტორიაზე გადი. ჩვენს გარეშე როგორ დებთ ხელშეკრულებას და ტარიფების შეთანხმებას? ოღონდ ის აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სესხის აღების დროს რა ხელშეკრულება იყო რა იყო მე ამ ორიგინალებს არ ვიცი. მე არ ვიცი იქ რა წერია. შეიძლება იქ ისეთი რაღაცა საჩვენილება უწერია. ჩვენ ხო ვიცით რომ ეს როდის დაიდო ეს ხელშეკრულება რა სიტუაცია იყო. მაშინ არავინ ყურადღებას არ აქცევდა. ასეთი აქტიურობა ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებისაგან ან ექსპერტებისაგან ვთქვათ სიტყვაზე არ იყო და წნეხიც არ იყო. არ არსებობდა ასეთი რაღაცა. მაშინ რა დადეს და რა შეთანხმება ყველა ფულზე იყო დახარბებული და რა გააკეთეს რა არა. აკაცოშულმა არ იცის ეს დოკუმენტები რომ იყოს აგრაგერ მშვენიერი მაგდა. არა ლოგიკიდან გამომდინარე, უბრალოდ ლოგიკიდან გამომდინარე მე ჩემი ტერიტორიის გავლით თუ გადის ეხლა აზერბაიჯანსაც ესმის ეს თურქებსაც ესმის და რუსებსაც ესმის რომ საქართველოს თუ საჭირო იქნებოდა ჩვენ იქ ვიქნებოდით ხო? გამორიცხულია საქართველოს საჭირო იყო არ დაბიძახეს. მე ასე მეც გამოვრიცხავ ამ ვარიანტს, იმიტომ რომ სერიოზული ხალხია ბოლო რკინიგზის ამბოდე და რკინიგზის პროცესები არიან რა. ხო არა. ესე იგი არ ყოფილვართ საჭირო, ხო ასე გამოდის.
ხო ის იქ რა ხდება იმ ხელშეკრულებაში აზერბაიჯანში? იმაზე პრემიერმა კი განაცხადა რომ ეს გამორიცხულია ჩვენს გარეშე რამე შეიცვალოს. რაც კარგი არის, იმიტომ რომ იქ ხომ შეიძლება სხვა წერტილებიდანაც შემოვიდეს ტვირთები და იქ რა ვიცი რა უზარმაზარი რაღაცები შეიძლება იყოს, ხო? სამუშაო ადგილები და ახალქალაქზე გეუბნები და აქედან გამომდინარე, ანუ მზად არ არის, მაგრამ უკვე მიდის საუბარი ექსპლუატაციაზე, მზად არ არის, მაგრამ მიდის საუბარი იმაზე. ერთი მომენტი არის, რაღაც მახსენდება, ზუსტად არ მახსოვს, როდის იყო რაღაც კამათი აზერბაიჯანულ და ქართულ მხარეს შორის, იმაზე რომ არ გადმოგვირიცხეთ ტრანსში და ასე შემდეგ და მე აზერბაიჯანმა გადარიცხა ტრანსში ეს იყო ორ ტრანსშია საუბარი იქ 200 მილიონი და 575 მილიონი თვითონ პროცესი, ანუ ტრანსში რა როგორ ხდებოდა გადარიცხვები, რა სიხშირით, როგორ ასრულდებოდა ეს ნამდვილად ამ ფინანსურ მხარესთან დაკავშირებით ნამდვილად ვერ გეტყვით, არ ვიცი. მე როცა ვესაუბრებოდი აზერბაიჯანელ მეგობრებს, ისინიც არიან ახლა არ არიან სპეციალისტები, მაგრამ უბრალოდ უთხრეს რომ როგორც ჩვენ ვიცითო, როგორც კი ეს მარაბდაკრწალისის შეპესე კარზახის ხო შეპესე ხო მარაბდაკრწალისის როგორც კი უკვე გადასცემს რკინიგზას, მაშინო გადასახადი იქნებაო ეს კრედიტიო და ამის გამო არ ხორცელდება რამდენად თქვენაზე რამდენად ისა. ანუ მარაბდაკრწალისის რკინიგზის როგორც ვთქვით ფუნქცია, ძირითადი მიზანი იყო ინფრასტრუქტურული კავშირის დამყარება. როგორც კი ეს კავშირი დამყარდება და ანუ პროექტი ეს ჩაბარდება, ფაქტობრივად დასრულებულია, მაგრამ იქ ხო არის კიდევ დარჩენილი რაღაცა ესეთი სეგმენტები, რომ ფრიანად რო დასრულდება. გეგმის მიხედვით 2019 წლის დასასრული 2020 წლის დასაწყისი უწერიათ პროექტის დასრულება. 3 თვით ადრე პირდაპირ უწერიათ 3 თვით ადრე პროექტის დასრულებამდე უნდა შეიქმნას საქართველოს ერთობლივი საწარმო საქართველოსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკის რკინიგზების მიერ შექმნილ ერთობლივ საწარმოს უნდა გადაესცეს მატარებლების მართვა, ანუ სატვირთო გადაზიდვების ორგანიზაცია უკვე დაევალება ერთობლივ საწარმოს. ახლა უყურეთ რა საინტერესო მომენტია. ჩვენ აზერბაიჯანელებთან უნდა შექმნათ, ხო, ერთობლივი საწარმო. ეს არის საერთაშორისო მულტიმოდალური, მულტინაციონალური კომპანიის შექმნის პრეცედენტი, ხო? ეს არის ერთი კომპანია, რომელიც აზერბაიჯანი. აქ შეიძლება თურქეთ შემოვიდეს, შეიძლება უცხოელი შეიძლება გერმანელი შემოვიდეს, შეიძლება ინგლისელი არავინ იცის, მაგრამ აუცილებლად კვალიფიციური ინვესტორი უნდა შემოვიდეს. ანუ ადამიანი, კომპანია უბრალოდ რომელსაც გარკვეული გამოცდილება აქვს ასეთი ტიპის პროექტებში. ანუ მართვაში და რკინიგზის ექსპლუატაციაში. ანუ იქ უნდა მცოდნეები უნდა რატომ გვინდა ჩვენ ეს? ეს ჩვენ გვინდა იმისთვის, რომ ჩვენი დონეც ამაღლდეს. ჩვენ თუ დავემსგავსებით აზერბაიჯანელებს, ჩვენ ისედაც ვართ აზერბაიჯანელების მსგავსი, მე ვგულისხმობ ჭალებში, კომპანიებს ვგულისხმობ სარკინიგზო. ეს საბჭოთა რკინიგზის ნაწილებია ორივე და ჩვენ ერთ მუშაობის სტილი არის ერთნაირია, ერთნაირი, მაგრამ სულ სხვანაირია თურქეთის, იმიტომ რომ თურქეთი ცდილობს უფრო მაღალი სტანდარტები. რა თქმა უნდა, თურქეთმა ლიბერალიზაცია გაუკეთა სარკინიგზო გადაზიდვების ბაზას, იქ შეიქმნა ინფრასტრუქტურის მართველი კომპანია, ცალკე შეიქმნა სატვირთო გადაზიდვების ოპერატორი კომპანიები რამდენიმეა, რა თქმა უნდა, იქ დომინანტი კომპანია, რომელიც სახელმწიფო კომპანიას წარმოადგენდა მანამდე, რა თქმა უნდა, მას დომინანტური პოზიცია უკავია ბაზარზე, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენს შეგიძლიათ, მეც შემიძლია, ყველას შეუძლია, ვისაც სატვირთო გადაზიდვების სურვილი აქვს და ვისაც წევის უზრუნველყოფა შეუძლია, ანუ ლოკომოტივი ვისაც აქვს, ან ვაგონები ვისაც აქვს, შევიდეს გადაიხადოს გარკვეული გადასახადი ინფრასტრუქტურის მმართველ კომპანიაში და შევიდეს. ანუ მე შემიძლია შევიძინო ლოკომოტივი და ვაგონები და კერძო კომპანია შექმნა და გადაზიდვა. ეს არის იდეა. ევროპის ერთიანი სარკინიგზო სივრცის შექმნის იდეა რა არის, რომ რიგიდან მატარებელი რიგიდან რომ წამოვა ლისაბონში, ჩავიდეს ყოველგვარი შეფერხებების გარეშე. აი თქვენ ხომ გაქვთ საერთაშორისო მართვის მოწყობა, არ ვიცი ახლა გაქვთ თუ არა. საერთაშორისო მართვა ავტომობილი მატარებ მანქანა. ხო, ანუ თქვა, ხო არსებობს ასეთი რაღაცა, ბევრ ჩვენს მეგობარს აქვს და საერთაშორისო მართვის მოწყობა. კერძო ავტომობილი ხო გაქვთ. ის თუ მას ვიზა აქვს და ანუ თუ სასაზღვრო პრობლემები არ აქვს, მას შეუძლია თავისუფლად დაჯდეს ავტომობილზე და ჩავიდეს ბერლინში, რა ვიცი, პარიზში, სადაც უნდა, ხო? ზუსტად ასე უნდა იყოს
რკინიგზის შემთხვევაშიც. მაგრამ ეს რომ გაკეთდეს, უნდა მოხდეს რკინიგზის რეფორმირება. აი ეს რეფორმირება რომ უნდა მოხდეს, ეს არის გარდაუვალი, მაგრამ ამას ვერ რისკავს, ვერ ბედავს ვერც ერთი მთავრობა. იმედი მაქვს, ვერ შვენი ერთ დღეს დაიწყება ფუნდამენტური ცვლილებები საქართველოს სარკინიგზო სექტორში. მეც მაქვს ამის იმედი და მე არ შემიძლია რამდენიმე დასაზუსტებელია. ჩემთვის მე ვერ გავიგე ეს სასაწყობო მეურნეობა ახალ ქალაქში რისთვის არის თუ იქ მარტო იმას სვლიან არა, გადაწყვეტილებას ხო ხდება. ეს ცვლილება, ურიკების შეცვლა, ეს ხომ არ არის უწყვეტი, ანუ კონვეიერი ხო არ მოდის, ზოგიერთ ხდება რომ არ არის ურიკები. პრობლემაა, თქვათ. ტვირთი ჩამოვიდა. შენ ეს მატარებელი თქვათ სიტყვაზე ყაზახეთიდან ჩამოვიდა რაღაცა. ეს მატარებელი ხო უნდა დაცალო. ეს მატარებელი ხო უნდა გაუშვა უკან. გასაგებია და ამ დროს ეს ტვირთი ხო უნდა დარჩეს, სადა ეს ხომ არ არის უწყვეტი კონვეიერი იმ დონემზე, სად ვარ ჩვენ ჯერ არ ვარ იმ დონემდე რომ თქვა პირდაპირ მატარებლიდან მატარებელში რომ მოხდეს გადატვირთვა და რაღაცა ეს ზუსტად მან დავარდა 16 ჰექტარიან იმაზე ხაბზე რო საუბრობენ თურქები შეიძლება ისინი შემოთავაზებენ უფრო რა თქმა უნდა ისინი მექანიზაციას ავტომატიზაციას ყველაფერს გაუკეთებენ კომფორტს შექმნიან მომზადებულ ადამიანებს დასვავენ ჩვენ ხო ამაზე არ ფიქრობთ ჩვენ ხო არ ფიქრობთ, აი ჩვენ გვიჭირს, ნუ რამდენი წელია ხო საუკუნეზე მეტია, კიდევ უფრო მეტი აზერბაიჯანის მხარესთან რომ მუშაობთ. ჩვენ აზერბაიჯანის მხარესთან გარდაბანში გვიჭირს ჭალებში რომ აი მატარებლის ჩაბარება, ხო? ჩვენ ანუ იქ არის პრობლემა. ჩვენ ხო ერთნაირები ვართ. მე მაგალითად ნამყოფი ვარ ბეოქიაზიკში, ხო სასაზღვრო სადგურია, იქ რო გადავედი, აზერბაიჯანელ და ქართველ რკინიგზელებს შორის ფიზიკურად ვეღარ ვასხვავებდი. ერთნაირები ვართ ჩვენ. ჩვენი ქცევა, ჩვენი კორპორატიული კულტურა ჩაცმის ყველაფერი ერთნაირია. უბრალოდ იქ განსხვავება ის იყო რომ ალიევის დიდი ვებერთელა სურათი რო დავინახე, მეთქი აქ საბჭოთა კავშირია მეთქი. ხო, ეს მომენტი, დანარჩენი ყველაფერი ერთნაირი გა. თქვენ წარმოიდგინეთ თურქებთან ახლა მატარებლის ჩაბარება. და შემდეგ ჩვენ გვინდა ამ მატარებელმა ჩვენ მიერ ჩაბარებულმა მატარებელმა მარმარაის გვირაბი გაიაროს ბოსფორის სრუტის ქვეშ. და ისე მოხდეს ევროპაში, კაცო ამდენს ვინ გარისკავს? გამორიცხულია. ანუ ხო მიხვდეთ რამდენი რისკის მომენტია. ესე იგი თლად არ არიან, თლად ურიგო არ არის იმ თურქების რაღაც არა, წინაზადება რომ მოდით აქ გავაკეთოთ ბარემ და არ არის. არ არის, ის თავის ინტერესებს იცავს, მაგრამ მე ვერ ხედავ ჩვენი ქართული სახელმწიფოს ინტერესების დაცველ მხარეს აქედან არ ჩანს. არ ჩანს. და კიდევ ერთი მომენტი რომელიც ჩემთვის არის აქ უფრო პოლიტიკური მომენტიც არის თქვენი აზრით ის რომ რუსეთმა შეუერთა იმ ბაქო-თბილისი-ყარსის იმას ხომ არ ეკონომიკურად ხომ არ ფაქტიურად გააუქმებს იმ ცდილობებს რუსეთს რომ აადგინოს აფხაზეთის რკინიგზა აფხაზეთიდან რომ აადგინოს თორე ეკონომიკურად ხომ უნდა და რუსეთს რომ აფხაზეთის რკინიგზასთან მე აფხაზეთის რკინიგზის საკითხს მე ამ რკინიგზას ამბავს ვერ უკავშირებ. ანუ თქვენ რუსეთის რუსეთის გააქტიურების მიზეზი მე ვამბობ იმაზე რომ თავის დროზე რა რუსეთს ძალიან უნდა ის პოლიტიკური და ეკონომიკური ასპექტიც არის აფხაზეთის რკინიგზის თაობაზე, ხო? ეკონომიკური ასპექტი ამ სიტუაციაში ხომ იხსნება ამ რკინიგზით ისარგებლებენ და უკვე აფხაზეთის რკინიგზა არ იქნება რუსეთისთვის აქტუალური. თქვენ გულისხმობთ რომ თქვა აფხაზეთის რკინიგზა რო ფუნქციონირებდეს, რუსეთიდან ტვირთნაკადი პირდაპირ აფხაზეთის რკინიგზით გავლით პირდაპირ ხო და ახლა ამ სიტუაციაში უკვე არ არის აუცილებლობა რუსებისთვის რომ ეს აფხაზეთის აზერბაიჯანის კი ბატონო მithumetes მათ შორის აი რუსეთსა და თურქეთს შორის სწორედ სავაჭრო ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო პარტნიორები არიან ერთმანეთის და ეს ამ ამბავს ხელს უწყობს პოლიტიკურ რისკებს მე ხედავდი რომ პარტნიორები რომ არიან რუსეთი და თურქეთი რუსეთს რო დასჭირდეს ეს რკინიგზა აფხაზეთის და თურქეთსაც რო დასჭირდეს და ორ მაგით იმის პრესის ქვეშ არ აღმოჩნდეს ჩვენ და ამ სიტუაციაში ჩვენ ეს გვიშველა და ნაკაც საერთოდ ტვირთბრუნვას გაზდის ხო რუსეთის შეერთა რა თქმა უნდა სწორედ მაგით არის გამოწვეული რომ რუსეთის აქტიურობა რა თქმა უნდა თუ პოლიტიკას მომაშორებთ რა თქმა უნდა პოლიტიკური მომენტი ერთ-ერთი გამსაზღვრელია მაგრამ წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისითაც ის მომენტია რომ აი ეს გზა დაიტვირთოს რა შეიძლება მეტად თურქნაკადებით და განსაკუთრებით გადაზიდვებით. ოღონდ ტარიფებზე და ზოგადად პოლიტიკაზე რომ რაღაც გადაწყვეტილებებს მიიღებენ ჩვენ თუნდაც აგვიძახოთ.
საქართველოს რკინიგზის მხარეს, საქართველოს მხარეს ძალიან სოლიდური კომპანია, ძალიან სოლიდური ადამიანები, ძალიან განათლებულები, კომპეტენტურები, ავტორიტეტული ადამიანები უნდა იყვნენ და უნდა დაიცვან საქართველოს ინტერესები. აი ეს არის უმთავრესი. ვიქონიოთ იმედი, რომ როდესმე ასეც იქნება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და აუცილებლად გავაგრძელებთ ამ საუბარს. კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან. კარგად გზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.